გამარჯობათ, ამ ვიდეოში გასწავლით როგორ უნდა დავაყენოთ უფრო საიტზე, ისე რომ იყოს ონლაინ თამაშები. ეხლა მე დავამზადე ერთი სკრიპტი, რომლის საშუალებითაც შეგვიძლია გავაკეთოთ. მოგეხსენებათ, რომ აი ჩვეულებრივად შეგიძლიათ შეხვიდეთ და ითამაშოთ ის ონლაინ თამაში. შემდეგ შევდივართ სამართავ პანელში, Customize Design. Site Pages და აი ამ სკრიპტს დავაკოპირებთ. და აი აქ ჩავსვათ. მიზნად. შემდეგ გადავიდეთ ახლა საიტზე და შევამოწმოთ დაყენდა თუ არა ეს სკრიპტი და თამაშების საიტი გამოვიდა თუ არა. აი როგორც ხედავთ დაყენდა. შეგიძლიათ ნებისმიერი თამაში გახსნათ და ითამაშოთ. ნახვამდის, წარმატებას გისურვებთ. ამ ეს ვიდეო კურსი დასრულებულია.